მითები, მითები და ისევ მითები. ამ ვიდეოში იმ მითებზე ვისაუბრებთ, რომლებიც ფემინისტებზე არსებობს. დარწმუნებული ვარ, თქვენც გსმენიათ რამდენიმე ასეთის შესახებ. მითი: ფემინისტებს დაქორწინებული შვილების ყოლა არ უნდათ. რა თქმა უნდა, ბევრ ადამიანს შეიძლება არც ქორწინების ინსტიტუტი მოსწონდეს, არც შვილის ყოლა უნდოდეს და არც ოჯახის შექმნა. თუმცა განზოგადება, რომ ფემინისტებს დაქორწინება და შვილის ყოლა არ უნდათ, არასწორია. მითი: ფემინისტებს კაცები ეზიზღებათ. ამ სტერეოტიპულ აზრს ხშირად ავრცელებენ ანტიგენდერული მოძრაობები და ჯგუფები. არადა ფემინიზმი, როგორც ქალებისთვის, ასევე კაცებისთვის არის განმათავისუფლებელი და ფემინიზმი კაცების ზიზღს ნამდვილად აღნიშნავს. მითი: ფემინისტები არიან გაბრაზებული ქალები. ფემინისტებს ხშირად უწოდებენ გაბრაზებული ქალების ერთობას და ამით ახდენენ მათი ბრაზის დემონიზირებას, როგორც ირაციონალურის და ისტერიულის. სინამდვილეში ფემინისტური ბრაზი ალბათ ყველაზე ლეგიტიმური ბრაზია, რადგან უკლებლივ ყველა ქალს გვაქვს ჩაგვრის პირადი გამოცდილება ამ პატრიარქალურ კულტურაში. შეგახსენებთ, რომ ყველა დიდი გარდატეხა ქალთა მოძრაობაში მოხდა მაშინ, როდესაც ქალები გაბრაზდნენ და გაერთიანება მოახერხეს. გაბრაზებული ფემინისტების მოპოვებულია ქალების საარჩევნო, განათლების და სხვა პოლიტიკური და სამოქალაქო უფლებებიც. და ბოლოს, უნდა უჯერებ მითებს. შეიმეცნე რეალური ფაქტები.